ასე მე მაგალითად დიდი ხნის მძღოლი ავტობუსზე მუშაობ 2008 წელში შევწვალე მე პრავა რატო უნდა შეიცვალოს ეს ისური ან მეთანხმების თუ არ ეთანხმება რატო არ არა არა ხო უნდა იყოს უვალო უნდა მეთანხმები იმიტომ საერთოდ არავინ არ აფიქრობს ამ ხალხის გაჭირვებაზე ეს ყველაფერი ეს შეცვლა მართვის მოწმობისა იქნება ისევ ფუნტანდება ისევ უნდა აკეთო სახელმწიფო ფული გაჭირვებული ხალხის და ამიტომ აკეთო ჩვენ მოგხდათ ამას არავინ არ შეგვიძლია ბარო გონდევეთ ახლა 78 წლიდან ვარ ძღოლი 16 წელი მომცენი ვართის უფლება მე აი არის ეგ მიზნა შეცვლილი არ არის მიზნა შეცვლილი რა აზრი რა რომ შეიცვალოს მე მაგალით არ ვეთანხმები რა აზრი ძალა რა აქვს დაკარგული ფორმა რა აქვს შეცვლილი კრავას და აი სხვა რა რა მიზეზი უნდა იყოს შეცვლა ეხლა მაინც და მაინც საგანგაშო არ არის მაგრამ თუ ხელბეროდ მე გამოსდები და ძიდა არა გამოსდები და არის რა ვიცი რა კიდე აი როგორ ფიქრობ თუნდა შეიყოს თუ არა ესა და მეთანხმები ამ გაჭირებულ ხალხს და კიდე მაგის სისტემა უნდა არის მაგეთ რა თუ კი გამოსწორდება სამყარო მაგრამ შეიძლება თავის შეცვლა